ფაქტია, რომ თავშპილების მოედანი გაივსო, ეს ყველაფერი შემდგომშიც კარგი ვიდეო რგოლის სახით შეიქმნება, დამუშავდება, დატრიალდება და ასე შემდეგ. თქვენც ასე, ასე ვთქვათ, უარყოფითად უყურებთ ამ მოვლენას თავად მართველი ძალისთვის, თუ ერთნიშნეთ, რომ პოლიტიკური ტექნოლოგიური თვალსაზრისით შეიძლება შედეგი იქნას? ერთნიშნულად უარყოფითად უყურებთ და ჩემი აზრით ეს იყო ფსევდო მხარდაჭერის საზოგადოების მხრიდან დემონსტრირება, იმიტომ რომ ყველაზე მნიშვნელოვანი რაც აკლია ამ ხელისუფლებას, რაც დააკლდა და ეს ბოლო თვეების განმავლობაში განსაკუთრებულად ნიშანდობლივია, ეს არის ნდობა საზოგადოების მხრიდან. ჩემი აზრით ხელისუფლებას უნდოდა მოეხდინა იმის დემონსტრირება, რომ არაუშავს, რომ მძიმე ეკონომიკური პრობლემებია, არაუშავს, რომ არაპროპორციულ ძალას ვიყენებთ, არაუშავს, რომ სრულიად უსამართლო, არაფრის მცოდნე მოსამართლეებს უვადოდ ნიშნავთ, არაუშავს, რომ თვალს ვთხრით ახალგაზრდებს, არაუშავს, რომ ვიტყუებით, ამის მიუხედავად ჩვენ ნახეთ, როგორი მხარდაჭერა გვაქვს საზოგადოებაში. ეს არის ფარსი და ახლა ყველამ ძალიან კარგად იცის, რომ ამ ფარსის განხორციელებაშიც სწორედ ძალადობით და მოსყიდვით მოქმედებს, რომ რეალურად ის ადამიანები, ვინც მან ჩამოიყვანა, იყვნენ საჯარო მოხელეები, ანუ ის ადამიანები, რომლებიც დამოკიდებულები არიან, რომლებიც არიან მოწყვლადი ჯგუფი საქართველოში, მიუხედავად იმისა, რომ საჯარო სამსახურში დასაქმებული ადამიანები გარკვეულ პრივილეგიას წარმოადგენენ და ახლა მე საფრანგეთში ვსწავლობდი რამდენიმე წლის განმავლობაში, კიდე განსაკუთრებულად მნიშვნელოვანი ის არის წრე არის საზოგადოების გერმანიაშიც, ასევე ნებისმიერ ქვეყანაში. საქართველოში ყველაზე მოწყვლადი და სუსტი რგოლი არის, იმიტომ რომ ხელისუფლების ნებისმიერ წარმომადგენელს, რომელსაც არ მოეწონება მაღალი თანამდებობის პირმო ხელმძღვანელი მხედველობაში, ისე გაათავისუფლებს ადამიანს თანამდებობიდან, რომ და ჩვენ ხომ არ გვაქვს ის ქვეყანა, სადაც აღმასრულებელ ხელისუფლებაზე სასამართლო კონტროლი მოქმედებს, არა, წავა სასამართლოში და სასამართლო გაამართლებს იმ გადაწყვეტილებას, რომელიც ხელისუფლების მიერ იყო მიღებული. სახელმწიფო თავს ვერ იცავს. დიახ, ვერ იცავს. ამიტომ ეს ადამიანები, ნუ მე არ გამოურიცხავ, რა თქმა უნდა, იქ იყვნენ ადამიანები, რომ აღტკინებულები იყვნენ. რა თქმა უნდა, არიან ადამიანებიც, რომლებთაც იციან, რომ თუ ქართული უცნობი არ იქნება, მათ უბრალოდ მომავალი არ იქნება, ისევე როგორც მოსამართლეებმა ეს უნდა იცოდნენ. ძალიან ბევრმა იმ მოსამართლემ, რომლებიც უბადოდ იქნენ არჩეული და რასაც ამდენი ხნის განმავლობაში ვსაუბრობდით, არა, დაადასტურა ამერიკის შეერთებული შტატების საზოგადოებრივი, მაგრამ სწორედ ეს არის მიზეზი იმის, რომ ქართულ უცნობას, რომელიც არის სრულიად დევალვირებული, რომელსაც არავითარი ნდობა აღარ გააჩნია საზოგადოებაში, უნდა მოახდინოს დემონსტრირება თითქოს, რომ ის არის ძლიერი, რომელსაც მხარს უჭერენ, მაგრამ სინამდვილეში ეს ნამდვილად ასე არ არის.